ეთერში ახალი 6-ზე ემუქრება თუ არა დარიალის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა ისტორიული მდინარის თერჯის ყოფნა არ ყოფნას. პროექტის მიხედვით 11 კილომეტრიანი მდინარის 90% ჯერ სადერივაციო მილსადენში და შემდეგ გვირაბში უნდა მოერთვეს ელექტროსადგურის მშენებლობის შესაჩერებლად. გარემოს დამცველები სტეფან წმინდაში საპროტესტო თეატრალიზებული აქციის დამართვას დერმავენ. გადავარჩინოთ თერჯი და დარიალის ხეობა, ასეთი აქციის სლოგანი. შეიძლება ისეთი შეუქცევადი პროცესი დაიწყოს ეროზიის ნიადაგების და ფერდობების, რომელიც საცხოვრებლად გახდეს შეუძლებელ ამ რეგიონს. ჩვენ ამ პროექტის განხორციელების შედეგად მდინარე თერგი, რომელზე ბის და ღრიალებს, ესეთი აღარ გვექნება. იქნება ალბათ ნაკადული, შეიძლება ესეც არ იყოს. შესაბამისად, აუცილებელია იმისთვის, რომ ეს მარტო მდინარე არ არის, ესაც ჩვენი კულტურული ღირებულება და ეს არის ფასეულობა, რომელიც ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ.